ირაკლი კობახიძე ასევე გერმანიის ელჩის ინტერვიუს პასუხობს. გერმანული ხელისუფლების ეს აბიჯები, მე ვიტყოდი, არის არასერიოზული, ისეთივე არასერიოზული, როგორც არის გერმანიის ელჩი საქართველოში. ვებგვერდზეც კი რო ვერ ახერხებენ ინფორმაციის განახლებას, ნუ ეს უკვე სრულიად არასერიოზულია, აღარაფერს ვამბობ, რა თქმა უნდა, ბევრ სხვა ქმედებაზე და ელჩისთვის შეხვედრის არ ჩანიშნაც არის, რა თქმა უნდა, ამის მორიგი გამოხატულება. ძალიან მარტივად რო ვთქვათ, აშკარად აჭრილია ბატონი ფიშერი. სხვა ამას ვერაფერს დავარქმევთ, იმდენად არასერიოზული არის ყოველ ჯერზე მისი ახალ-ახალი განცხადებები, რომ ამ ყველაფრის სერიოზულად შეფასება, მე მგონია, არასწორია, სამწუხაროა, დასანანია. თან საუბრობს ჩვენს მეგობარ ქვეყნებზე, მეგობარ ხალხებზე და როდესაც საბოლოო ჯამში გამოდის, რომ მათ რაღაცნაირად უარყოფით კონტექსტში მოიხსენიებს, ნუ არ ვიცი, ეს არანაირ დადებით და ასე ვთქვათ, სერიოზულ შეფასებას არ მისახმარობს.